უკვე ერთი კვირა იმედის ეთერში ახალი სერიალი გადის, თუმცა შურისძიების ნიღაბის მსახიობებს იმედის მაყურებელი კარგად იცნობს. ვალემ ფაველა სერიალიდან ველური კატა და ოსვალდო რიოსი სერიალიდან განრისხებული აგელოზი მაყურებელმა უკვე შეიყვარა. შურისძიების ნიღაბი კი ერთადერთი სერიალია, რომლის პირველი სერიის პრემიერა ლოს-ანჯელესის კინოთეატრში შედგა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ეს ასწაულია. მეგონა ეკლესიაში ყველაფერი დამთავრდებოდა. გაქცევა როგორ მოახერხე? როცა გავიგე რომ მონტეროს ცოლად მიყვებოდი, მივხვდი რომ მის შანტაჟს დაემორჩილე და ჩემი სიცოცხლის გადასარჩენად დათანხმდი. ამიტომაც გამოვიქეცი. ტელეიმედის დუბლირების სტუდიაში ახალი ლათინო-ამერიკული სერიალის გახმოვანება მიმდინარეობს. შურისძიების ნიღაბი ტელემუნდოსა და Sony Pictures International-ის ყველაზე წარმატებული სერიალია, რომელმაც 96 ქვეყანაში გაყიდვების ყველა რეკორდი მოხსნა. უამრავი სიუჟეტია ნაცნობია, სახელებიც ესმერალდა, დიეგო, სხვადასხვა ხალხია, უბრალოდ სხვანაირი ინტერპრეტაციაა და მე მგონი ლამაზი ხალხი გამოდის, ლამაზი სერიალია და სიუჟეტი არ ვითარდება როგორც მაგალითად კონკრეტულად ზოროში და ნიღბიანი კაცი არ არის. ლაიტმოტივად კი გასდევს, მაგრამ არ არის დაუშვათ მთავარი. მოქმედება მე-19 საუკუნის ლოს-ანჯელესში ვითარდება. არისტოკრატი დონ დიეგო დე ლა ვეგა საუცხოო მოფარიკავედ ითვლება. იგი კალიფორნიაში გაბატონებულ უსამართლობას ვერ ეგუება და საიდუმლო ორგანიზაციას ჩამოაყალიბებს, რომელიც ზოროს ნიშანს იყენებს. ესმერალდა დიდგვაროვანი ქალბატონია, ის კალიფორნიაში მამასთან ერთად ჩამოდის, რომელიც შტატის ახალ გუბერნატორად აირჩიეს. ესმერალდა მამის სისასტიკეს ვერ ეგუება და ზორო უყვარდება. ღმერთმა და ლოცვას დაიფაროს ჩვენი პრინცესა ესმერალდა. გრძნობები გამოხატულია აშკარად, ესეთ თავისუფლად, ლამაზად, ლაღად. და რა ვიცი, ნებისმიერი გოგონას ოცნება უყვარდეს ვიღაც განსაკუთრებულ გმირს და ეს გმირი ამ შემთხვევაში ზოროა და შესაბამისად ძალიან ლამაზი ისტორია, სასიყვარულო. ამ ქალაქში, რაც საკვირველია, როგორც ყველა სერიალში, ხდება დიდი უსამართლობა და გამოჩნდება ადამიანი, რომელიც ადამიანებს იქ მყოფთ, იქ მცხოვრებთ, იმედს ჩაუსახავს და რა თქმა უნდა ყველაფერი როგორც სერიალებში ხდება, ასევე კარგად დასრულდება. სანახაობრივი კოსტიუმირებული საბრძოლო ხელოვნების საუკეთესო სცენებით სავსე ლათინო-ამერიკული სერიალი იმედის მაყურებელს ყოველ საღამოს შაბათ-კვირის გარდა 9 საათზე ელის.